მოუკი სალმები გეგმები პოტუ მიდგეს ახიდასთან ერთად შევეჯახებით ერთმანეთს სახებით. ბა მანქანაიღა, ბა მე უფრო მაგარი მანქანა ვიყიდე შენ ხო აშკარა. არა მე უფრო ხახ რომელი მანქანა ფუჯობია მია კომენტარი ჩემი თუ სახიდას ეყავით და ოი აჰ ტლუბობა მაი არა უშენ ხან ახლა შენ შიშკარია ვიყო სპანჯბობას უნდა შევიჯახოთ სახლებში და მთელი ამბები ჩავუატარო და გეტი ახი გამატარე რა მცალი ხა შენთვის ნამდვილად არ მცალი ხაო მედი არა მე გოლფის მანქანით იქნები ახლა ყოლო ორიენჩი გოლფის გოლფია გოლფი ხო ორიე გოლფი აა სპანჯბობ კბილზე დაუჯახე სპანჯბობას ოიმე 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 ეხა ქვთა ორია შენ გადავარდი არ ვიყავიო თუ რა ქენი ვერ გავე რაღაცა პროფესიონალიზმი მოხდა აშკარად რა და კაცას ასწავლიდე ხა იქ მანქანა რომ ექნება და შენ რო აზია ხარ რა მანქანა გექნება აი მაღაზი რა სპი აკეთე სპანჯბობი იქცე სპანჯბობი აი ჩეთია ორი ხალესი თავი იქით იყურება მე მგონა ხეთ ზურგი იქნებოდა აქაც თვალებია იქაც თვალები აქაც თვალები რანეი გინდა კბილებში გატაკი მინუს სპანჯბობა სწავიდე კბილებში სპანჯბობა და თვალებთან ახოდი ცხვირში შევარდი პიდაპი აუ რანეი ადკენი წყალში აღმოჩდი? აა, გადააყენე მანქანა მალე. უნდა გადაგამბოწმოთ, აშკარად საბუთების გარეშე მოძრაობთ ბატონო. გადააყენე თქო, რო გეუბნები, მაშველი ვარ, ვიღაცა იხრჩობა, მალე, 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 მიდი მალე იხრჩობიან. მალე იხრჩობა, კაცი, რატოს მიხვდია გიჟი ხარ, მალე ბიჭო. გადავარჩინო, ჩახტი წყალში, ჩახტი, მიდი. აი მწითელს არ მიხვდი, უნდა ჩახტებარი, აი ხო მიდი გატახტი. აუ არ გადაარჩინე ხალხი, რატო არ გადაარჩინე? ოპა, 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 ხანძორია. ან წყალი ავიღო მეცა. საყანძროს, საყანძროს მაგ წყალი ხა უნდა. ეხა ის აი წო, იწვის, ისიწვის, იქ შექმენთი იწვის. წყალი იწვის, წყალი ჩახტი, წყალი. წყალქვეშ რაღაცა იწვის, ბიჭო. წყალქვეშ სპანჯბობის სახლი დაიწვა გადაო. ეხა წყალქვეშ არის მაგის სახლი. აუ გადაო. ის ასამთი იცი წყალში რო იმაშება ინ იწეშოლები რა ბაიც აბორე სახელი გამოწია და გაჩვენა პირადის როგორი აბორე ნეი ეს არის ნაკლიკ ქარი ბურგერ შოპიო რაღაცა მაღაზიისა ხო მაღაზიის გასარეკლამებისა რამდენს უხდია ნეტა რა ესეთი მანქანთი იაროს ქალაქში რაღაცა თაყვითელი ტაქსაობს ანუ ვეჭველიან და ან ტაქსოსთან რეკლამას აკეთებს, აა. არა უშ, ხო, და ჩექმენტს ადგინე. შენ ჩექმენტებს თამაშო? არა, მე ჩექმენტს გარეშე. მე ჩექმენტის გარეშე გიგებ ასე, ხო? შენ ჩექმენტი ადგინე მაგე. არა, ძმი. ჩემი სიჩქარი. შეიძლება მოგწ. ჩემი სიჩქარი, ჩემი სი. აუი და. აღარ არის თან სიჩქარი. როდის ხან არის ხან არ არის და როგორ არის ეგო? აა და შან შორს იყავი შენ? აუ მაგარი გადარჩენილი ხარ რა. მაგარი გადარჩენილი ხარ და. ხოდა ხარ მო? მოდი, გიგივით მოდი, სახიდა. შეთრული გამიშო. აა კომპიუტერში და წელი ყოველ მეტად რა მოგწო, დაშუებები, face to face-ები. აუ ყური, ჩილია თუ ჩილია და გადამოხტომა საერთოდ. შენ მარტო ყო ჩილიანი და გადამოხტეს ხოლმე? ოპა, შიო, ეგარი. აუ, ეს მანქანა რომ ყოლოდა და იქიდან იმითო წამოსულიყავით. ვაი, მე რა შერკინება იქნებოდა. დამელონდი, აბა მოვალ. დამელონდი, ეუბნები. კი, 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 ეფს დაჭი. ეფი. მარსლეგენ. აბა, გეკუნ. დავდიოდ. დინე ფუბებზე დავდიოდ. აუ, სახ მორჩა დაგმოვიგე? არა, კიდე მეორე წინ. წინ კიდე მეორე ჩექმოინტია თორმე. ერთი თო. ესე იგი დაგვჩა 8 მანქანაზე, ხა? ჯერ ხა და წისი ყოფილა ეს ყველაფერი. ჯერ არაფერი არ მომხდარა. ოი, მე რა მანქანა არის? ჩი.
ჩმი. აუ ზახი, სადა მოჭერი გზა? ვაიმე, არა არა იყო. არა, ჩემია. არ მოკისი. აუშიო, ჩამოქშორდი. ნაი, შეიძლება ქერისტარტოა სარაუჩი. ბურგერზე რა ხვდეთ აქ რა მოხდება ეს დაქანებული ბურგერი? რა ნუ სადო რა ხუჭი? ბარნები სიზავთ აბა. აუ ზახი და იმენა მაგარ დამუღამეს, მაგარ დატორმოზებებსო. იქნება რა მეინაირა შანსი კონდეს. აბა, შენეს თავიღებს ჩიჩკარეს. იგონი აღებული მაქ უკვე. აი მე ახი რა ხდება? ო ვინი ზასპინოლი ეფსა მაგაზია ერთამ. ე ჩემი გაშავდა. იგივე ახლიდან. ე ხო ცოტა წინ ხარ არ თვლება და დატორმის. წინი. ჩეთერულადი გააკეთე რა. ჩეთერი ხო? თუ რა ნაირად გენი ეგრე. როგორ მიაღწია მაგამ ბავშვს? ცანა. რანიეთ და გადააგდო რა გადავარდი უჭეული ვერ ხდები რა. არ ვიცი გადაგდე ხახ კომენტარებში დამიწერეთ და შემდეგში გადავაგდო ხოლმე ყველა ვარიანტი ზახიდა. ვაიმე ვერ დაიტევი. ოპა. აი გუნო. ამბა რა გიგუნო. ვინ გიგუნო? სად გიგუნო? ანუ შეხო ხვდები ხარ რომელი მანქანით მოვდივარ მე? კი ვიცი და შენ დარწმუნებული ხარ რომ გინდა? გინდა მე მაგ მანქანით რომ შემხვდე? გინდა? აი მე აფეთქე და ო ვა ხوار კატო გაგასწარე აუ გადაურდი კიდე ვაცი ვაი მე ის რა მოგივიდა ე მაგარი მეწინა მაგარი ნაწენი ვიხთ ის მოგივია ტირი ხა მე მაგრა ჩემი აია ძე დნფი დარჩი სოდი თუ არ აღარ უნდა მეთქვა იუბლეზი იყოს მითხეს არ დახმარება ხოლმე გინდა ზახი მოვდივარ ვიტო ბიზანდით როგორ მოდი ხარ? სანამ მე ჩერდება, სანამ მოდი ხარ, 9 წელი გადის. დავინ. შენ მან დაიხმა რა მე წინ წავალ ცოტა. გახდი ბარი. სპანჯბობში გავდივარ, თუ საგატარებს. გასაძრომის ად დაქო ერთი თაგათ. სამბოვე. ბა. ბა, მოსხმით მოდი არ. ცოტა ადრე გარჩენილი ხო? აგარი ვიქნებოდა. ორი დასჭე საერთო ჯამში. აა ერთის და მერე ფინიში იქნება. ე რაღაცა წინ არის შექმონიტი გვერდით. ის არის. თუ რა არის? რა არის? სად არის წყალში? ოუ, ეს რა არის? ცხოველი ვარ? კაცი ვარ? არა. არა. კაცი ვარ. უნდა გავცუროთ. ხო გითხარი წყალში ჩახტით ხო? რატომ დამიჯერე? ეო შენთვის გეუბნებოდი ზახი, შენთვის გეუბნებოდი და ნატო არ დამიჯერე ვერ გავიგირაო. მე ესეთი სტრატეგია ვიცი, შენ ჩახტო მოპიდები? რომელი სტრატეგია ჯუბებს? ოხ, სადა ვარ? ოი, მის რა არის? ამხელა რაღაც არის. წინა რომელია? რამდენი ხანს უნდა წასვლის? მე შევი რა მე არასწორად თუ ესე დადის? როგორ უნდა ვიარო? ჩემში ჩქენა იყო. აუ გავხოხიალდი რაღაცაზე. ის ხელში უნდა გავძრე? გავიტევი აქ. გავძრე? სადო? ნუ სადოში. მე ამ გზით მიდივარ მაინდე. ეგ არის იდეალური არის. ოუ, შენ გამოიჩედი კან. შევიჭედი რა ხაჩნაირ და დნფი ხარ შო დნფ ხა დნფი დაჩენილი ხავია ხა ყო ლაიკები გამოშით შეხვდებით უკვე შემდეგ ვიდეოებში ნახვამდის.